საქართველოს პირველი არხი წარმოგიდგენთ. რადიო მუზეუმი. დიდი ნორვეგიელები ჰენრიკ იბსენი, ედვარდ გრიგი. კითხულობს გურამ საღარაძე. ჩაწერილია 1967 წლის 24 იანვარს. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ მოგითხრობთ ორი დიდი ნორვეგიელის, დრამატურგ ჰენრიკ იბსენისა და კომპოზიტორ ედვარდ გრიგის შესახებ. ნორვეგიის სატახტო ქალაქის ერთ-ერთ მყუდრო ქუჩაზე მდებარე სახლში თითქმის ყოველდღე მოდიოდა წერილების დასდა. კომპოზიტორს წერდნენ მეგობრები და ნაცნობები, გამომცემლები და მისი მუსიკის თაყვანის მცემლები. სახელმოხვეჭილი ხელოვანის განსაკუთრებული მღელვარება გამოიწვია გერმანიის ქალაქ დრეზდენიდან 1874 წლის უღრუბლო სუსხიან დილით მიღებულმა ბარათმა. ძვირფასო ბატონო ედვარდ გრიგ მოგმართავთ ერთ-ერთი გეგმის თაობაზე და მსურს შევიტყო მიიღებ თუ არა მასში მონაწილეობას. განზრახული მაქვს დავდგა სცენაზე პერგიუნდი. ხუმარინებებდით დაგეწერათ პიესისათვის სათანადო მუსიკა. ამას თანსდებდა ვრცელი წერილი დაწვრილებითი მითითებებით. ბარათი თავდებოდა ხელის მოწერით, თქვენი ერთგული ჰენრიკ იბსენ. პერგიუნდი. დიახ, რა თქმა უნდა იგი თანახმა. პიესა ახსავსია ჭეშმარიტად ნორვეგიული სულისკვეთებით. სხვა რომ არაფერი, რაოდენ დიდი განძია კომპოზიტორისათვის შესანიშნავი ქალიშვილის სოლვეიგის მუსიკალური სახის გადაწყვეტა. რამდენი რამ შეიძლება გაკეთდეს ზღაპრულ სცენებში, სადაც ასე ჭარბადაა მოცემული ხალხური ფანტასტიკის უსაყვარლესი გმირები, ტროლები, კობოლტები, რა ფართე შესაძლებლობებს იწვევს ქორწილის სცენა. კომპოზიტორის შთაგონებით წარმოსახვაში გაცოცხლდნენ და ამეტყველდნენ იბსენის უკვდავის სახეები. გაიელვეს მომავალი მელოდიების მომაჭადოებელმა ჰანგებმა. არა, რათაც არ უნდა დაუჯდეს, იგი თავს გაართმევს ამ დიად ამოცანას და ასძლებს მას. არაერთხელ პოვა მისმა მუსიკალურმა მემკვიდრეობამ ჭეშმარიტი აღიარება როგორც ნორვეგიაში, ისევე მის საზღვრებს გარეთ. და განა არ ჟღერს ახლა ყოველგან მის მიერ სიმღერებად ქცეული ანდერსენის, ბიკინსონსისა და სხვა პოეტების ლექსები. კოპენჰაგენიდან იბსენის სახელზე სასწრაფო წერილი გაფრინდა. დიახ, გრიგი დაწერს მუსიკას მის დრამატიულ ზღაპრისათვის. რთული ამოცანა წამოიჭრა გრიგის წინაშე. პერის გადაკითხვისას იგი მიხვდა, რომ სრულიად მარტივი ხალხური ზღაპარი იბსენის გენიამ არამც თუ რომანტიულ პიესად, არამედ ფილოსოფიური მნიშვნელობით ახსავსე მწვავე სატირად აქცია. რა დაუპირისპირა იბსენმა უქნარა პერს? სიყვარული, სამშობლოს წარმტაცი ბუნება, მისი პოეტური წესჩვეულებები და თქმულებანი, ქალთა ამაღლებული ნათელი სახეები. ყოველივე ეს წარმოისახა კომპოზიტორის წინაშე პიესის პირველი სცენებიდან. ქორწილი პერის მშობლიურ სოფელში. რამდენ ასეთ წესჩვეულებას დასწრებია გრიგი. მოგზაურობა მშობლიურ ქვეყანაში. საზეიმო სვლა, საგანგებოდ მორთული ნეფე კრძალვით მიაცილებს გვირგვინოსან დედოფალს. გულაჩუყებული მოხუცი მამა გზას ულოცავს ახალ ჯვარწერილებს. გვირგვინავს საქორწილო მარში. სცენაზე ირევიან შეზარხოშებული მაყრები, სტუმრები, ცნობისმოყვარე თანასოფლელები. ცეკვები კი აბა რათაღის თუ გინდ ერთი მგზნებარე ხალინგი ან ლაღის სიცოცხლით ახსავსე სახტულა. რომელი ნორვეგიელი ჩათვლის ქორწილს ქორწილად, თუ მას ნაპერწკლოვანი სპრიგდანსი არ ახალისებს. სწორედ ასეთი ქორწილი ჩაღდება პერის მშობლიურ სოფელში. აქ ხვდება იგი პირველად მოხუცი ფერმერის მშვენიერ ასულს, ინგრიდის საცოლეს სოლვეიგს. მოგრძალებული ქალიშვილი თავს არიდებს აბეზარა ვარს, მაგრამ სოლვეიგის გულგრილობით განაწყენებული პერი, დარწმუნებული რომ მთელი სოფელი დასცინის მის ღარიბულ ჩაცმულობას,
თავხედურად იტაცებს ინგრიდის საცოლეს, რისთვისაც თანასოფლელები აწევებენ მას მშობლიური სოფლიდან. უმიზნო მომქანცველი ხეტიალის შემდეგ პერი ხვდება მთის ხელმწიფის დოვრეს სამეფოში. საზარელ ფერხულში ჩაბმული ფანტასტიკური არსებანი, ტროლები და კობოლდები გრიგალივით აძრწიან ჭექაქუხილით განათებულ სცენაზე. გაისმის ყრუმიწისქვეშა გუგუნი, იდუმლად და საბედისწეროდ ჟღერენ დაბალი საკრავები, კონტრაბასები და ფაგოტები. თანდათან ხმა ჰლოვდება, ძლიერდება და აი უკვე ასულთა მთელი ხროვა გამძვინვარებით ასრულებს მთის ჯადოსნური სამეფოს ცეკვას. დაბურულ ტევრში მოხვედრილი პერი იშენებს პატარა ქოხს. ერთ მზიან დღეს გამკიცხული ვაჟი პირისპირ ხვდება ქოხისაკენ თხილამურებით მოსრიალე სოლვეიგს, რაც ნორვეგიულად მზიან დღეს ნიშნავს. მშვენიერი ასული უყოყმანოდ სთავაზობს სიყვარულსა და ერთგულებას მას, ვისაც მთელი სოფელი კეთრიანივით უფრთხოდა, სდევნიდა და სისხლს უშრობდა. მას უქნარა მეოცნებე პერს. მაგრამ კეთილშობილი ჭაბუკი უღირსად თვლის თავს ამ წმინდა და ნათელი სიყვარულისა. იგი გაურბის თავის ბედნიერებას, თავის მზიან გზას და მალულად მიდის მშობლიურ სოფელში, რათა ინახულოს ავადმყოფი დედა. მოხუცი ოზე სიცოცხლეს ემშვიდობება. უკანასკნელ წუთებში პერი მას ლამაზი ზღაპრით ამოგეშებს.
და კვლავ ხეტიალი უცხო ქვეყნებში. აი, არაბეთის უდაბნოში პერის სევდიანი შესწერის მტრედისფერ ცას. საც აინათებს, ზანტად იცრიცება ვარსკვლავთ ჭავლეთი. ჭაბუკი იგონებს შორეულ სამშობლოს. აისით შეფერილ ჭაღარა მთებს, საელაპოთ აშლილ ფარეხს, გაუყელავი ბალახის იდუმალ ჩურჩულს, ჩიტების ჟიბჟიბსა და ტკბილად აკვნასებულ სალამურს. ედელვეისის ყვავილივით იშლება მის აღგზნებულ გონებაში ჩრდილოეთის ნამგაბანილი გამჭვირვალე დილა. ატყბობს და ატყოვებს ყურთასმენას მშვიდი, ნათელი მელოდია. იგი იზრდება, ფართოვდება, ივსება ახლად გამოფხიზლებული ბუნების წყრიალით, იფანტება ნისლი. წყუნვარე მზის სხივებივით ყვეთენ ლეიტმოტივს კრიალა, თვალის მომჭრელი ჰანგები. უპუნი დაძლეულია, კაშკაშა დღე ზეიმით ეპატრონება სხვას, თებს, დღეებსა და ტბებს. მაგრამ ყოველივეს მხოლოდ ტკბილის ზმანებაა და სხვა არაფერი. იგი ხომ უდაბნოშია. პერი თავს მისნად ასახებს და ყვება აქ იმავე ზღაპრებს, რომელთა წყალობით მშობლიურ მხარეში ყბელისა და ენა ტარტალას სახელი გაითქვა. თვალწარმტაცი არაბი ქალიშვილი ანიტრა ცეკვავს მისანის წინაშე. ცეკვან ნარნარი და მიმზიდველია. მის რთულ და ჭირვეულ ნახატში გამოკრთიც მძიმე სევდა. ღელვარე ოცნება რაღაც მიუწვდომელსა და მშვენიერს. შორსკი პირქუს ჩრდილოეთში განმარტოვებულ ქოხში წინანდებურად ელოდება პერს ერთგულის სოლვეიგი. მისი სიმღერა უბრალო და ფიფქივით წმინდა, მასავით ნაზი და ფიქრიანია. ცადად ყორწნილი ფრინველივით ნავარდობს საუცხოო მელოდია. მასში წკრიალებს ქალიშვილის სანუკვარი იმედი და გულუბრყვილო რწმენა, რომ შეყვარებული აუცილებლად დაბრუნდება.
ჭრებსა და უამინდობაში სოლვეიგის ქოხის წინ ღონე მიხდი მოხუცი დაეცა. 40 წლის ხეტიალის შემდეგ დაუბრუნდა თავის სიყვარულს პერგიუნდი, რომელიც მთელი ამ ხნის მანძილზე გაურბოდა საკუთარი სინდისის ქეჯნას. ბედუკ უღმართი უსარგებლო ცხოვრება განვლო მოხუცმა. მან ვერ ჰპოვა საკუთარი თავი და ყველასათვის ზედმეტი გამოდგა. ყველასათვის? არა. არსებობს გული, რომელშიც პერმა მარადი სიცოცხლე დაიმკვიდრა. ეს ქალის გულია, ხოლო მის მფლობელს პოეტური სახელი სოლვეიგი ჰქვია. ეს მან შეინარჩუნა ასე შეუბრალავად ოდესღაც ნორჩი ქალიშვილის გულში ჩასახული სახე. სწორედ ისეთი, როგორცაც იგი თავის ოცნებაში სახავდა, ეთაყვანებოდა, ელოდა. სოლვეიგი, მოხუცი, ჭაღარა, უსინათლო გამოდის იგი პერის შესახვედრად ამ საზარელ ღამეს და მშობლიური სინაზით იხრება მის დათოვლილ სასტუმელთან. ჩუმი, ალერსიანი იავნანათი სოლვეიგი აწყნარებს და ანუგეშებს პერს, რომელმაც ასე დაეგვიანა მასთან მოსვლა.